ახალი სეზონიდან ჩვენი გადაცემის პარტნიორი გახლავთ ქართულ-გერმანული რეპროდუქციული ცენტრი GGRC, ერთად სიცოცხლის დასაწყისისთვის და ძალიან მიყვარს და მომწონს, როდესაც საუბრობთ ისეთ სამედიცინო მიღწევებზე, რომლებზეც აი რა ვიცი, ერთი ან რამდენიმე ათეული წლის წინ საერთოდ ვერ ვიოცნებებდით. ხო, თიკა, ბევრჯერ დავრწმუნდით, ხო, იმაში, რომ მედიცინა მართლა ვითარდება ძალიან ინტენსიურად და ზოგადად ძალიან რთული და წარმოუდგენელი ოპერაციების გაკეთება არის უკვე შესაძლებელი. უკვე შესაძლებელი, მართლაც და ჩემთვის ესეთი ერთ-ერთი წარმოუდგენელი ოპერაციაც და სიახლეც არის ისაზეც ახლა ვისაუბრებთ ჩვენ. ესე იგი, თურმე, ნუ ორგანოების გადანერგვა ვიცით რომ არის მართლა საოცრება, მაგრამ არსებობს კონკრეტულად საშვილოსნო და საკვერცხების გადანერგვის ოპერაცია, რომლის შემდეგაც ქალი ხდება მშობელი. ეს მართლა რაღაცა მომავალი იმიდან არის რაღაცა, საუკუნის ამბავი დღეს. ესეც ან მეცნიერების დამსახურებაა და სხვადასხვა არსებობს ესეთი ფაქტი, რომ 4500-დან 5000 ქალს შორის ერთი იბადება საშვილოსნოს გარეშე. ამას ეწოდება მეიერ-როტიკანსკი-კასტერ-ჰაუზერის სინდრომი და ესეთ გოგონებს, ქალბატონებს, ანუ მათ არ შეეძლოთ შვილის ხოლა. თუმცა კიდევ ერთხელ პროგრესი და მეტი მუშაობი და ცოდნიდან გამომდინარე შესაძლებელი გახდა საშვილოსნოს გადანერგვა. ესე იგი, ესეთი პირველი წარმატებული საშვილოსნოს გადანერგვა მომხდარა 2012 წელს შვედეთში. გადაუნერგეს ქალბატონს დედის საშვილოსნო, თუმცა მანამდე მისი კვერცხუჯრედი, რა თქმა უნდა, მეუღლის სპერმატოზოიდით განაყოფიერ და შემდეგ გაიყინა ეს მიღებული ემბრიონი და გადანერგვის შემდეგ ერთი წლის თავზე მოხდა ინვიტრო განაყოფიერება და დაიბადა 2014 წელს პირველი ასეთი მეთოდით, ასე ვთქვათ, საკეისრო კვეთით ბავშვი და გახდა ნამდვილად ხელშესახები ეს მეთოდიკა. კი, ანუ ფანტასტიკური, ანუ ამის მერე მეჯიკ. კი, მეჯიკ, მართლა მეჯიკ. და ამის მერე კიდე 100-ზე მეტი ოპერაცია ჩატარდა წარმატებით და უკვე შეიძლება ვთქვათ, რომ რაღაც პატარა პოპულაცია ესე ამ მეთოდით დაავადებული ბავშვების უკვე დადის ამ პლანეტაზე. კი, ეს 2010 წლის დაახლოებით 10 წლის არის ესე კი ის ბავშვი, რომელიც პირველი გაჩნდა ამ მეთოდით და როგორ არ ვილაპარაკოთ კიდე უფრო სიღრმისეულად ამ თემაზე, როდესაც ყავს თან არაჩვეულებრივი სპეციალისტი. ჩვენ დღეს ყავს სტუმარი, ატომორფოლოგი, ციტოლოგი, ემბრიოლოგი, ქართულ-გერმანული რეპროდუქციული ცენტრი GGRC-ის კლინიკური დირექტორი, პროფესორი ნინო მუსერიცი. მოგძანდი ნინო. დაუჯერებ საკითხს საუბარს. თანდათან უნდა დავიჯეროთ. თანდათან უნდა დავიჯეროთ ნამდვილად. როგორ ახართ? კარგად, თავად. ძალიან კარგად ვარ და ვაგრძელებ მე იმ სერიას, რომ თქვენი, განსაკუთრებით თქვენი მიმართულება სამედიცინო სამყაროში არის მართლა მაშოკირებელი თავისი სიახლეებით, როგორც მაგალითად ეს იყო ახლა ჩემთვის და საინტერესო რა შემთხვევაში ხდება საშვილოსნოს გადანერგვა? ოცეც ზოგადად დღევანდელ დღეს აქტუალური თემაა, იქიდან გამომდინარე ძალიან ბევრი ანომალია არსებობს ამ მხრივაც. შესაბამისად ამ ანომალიების გენეტიკური ანომალიები ძირითადად თანდაყოლილი, რომელიც არსებობს, შეიძლება იყოს ორი საშვილოსნო, შეიძლება საერთოდ არ იყოს საშვილოსნო და იყოს საკვერცხე. ასევე არის ძალიან ბევრი შემთხვევა, ანუ გართულება, თუ ქნებავთ ორსულობის, ქნებავთ აბორტის, როდესაც ქალი კარგავს საშვილოსნოს, ის ახალგაზრდაა და მას შეუძლია გააჩინოს შვილი, მაგრამ აღარ აქვს საშვილოსნო. იცით, ყველაზე, როგორ გითხრათ, მარტივი გადაწყვეტილება ამის არის სუროგაცია თუნდაც დღევანდელ დღეს, მაგრამ ძალიან ბევრ ქვეყანაში ეს სუროგაცია აკრძალულია. შესაბამისად, დგება ისაკითხი, რომ იქნებ არსებობდეს საშუალება, რომ მოხდეს საშვილოსნოს გადანერგვა, ვინაიდან ეს გულის გადანერგვაც სკეთდება და ამ შემთხვევაში არ სჭირდება ის, რომ ქალმა, რომელმაც იმშობი არა, რეალურად და შვილები გააჩინა და მას აქვს აბსოლუტურად ჯანმრთელი საშვილოსნო, შეუძლია უფრო მარტივად გასცეს ეს ორგანო თავისი შვილისთვის თუნდაც. დიახ, რა თქმა უნდა. სანამ საუბრობდით, გამიჩნდა ეგეთი კითხვა: რა საკამდე შეუძლია დონორობა მშობელს შვილისთვის, იმიტომ რომ აი რაღაც დაუჯერებელია თან. მე მყავს ყველაზე უფროსი ასაკი 64 წლის. ეს ქალბატონი არის უკვე 38 კვირის და გერმანიაში გააჩნდა. არსებობს რისკი იმისა, რომ გადანერგილი საშვილოსნოს პირობებში, რომ არ დადგეს ორსულობა. ფაქტობრივად, ანუ არსებობს საქართველოს
საქართველოში ცითეთ ადამიანები რომ აი მაინც და მაინც თვითონ უნდათ რომ გააჩინათ ხო? ეს მისკი. ხო გესმოთ. მეცნიერების აბსურდები. რატო უნდა გაიკეთო დაუშვათ ასეთი ოპერაცია, გადაინერგო, ინერვიულო და არ გამოგივიდეს, ხო? 50-50 ამაზე საუბარია, ხო? თვითონ უნდა რომ გაიაროს ის ყოველკვირეული. აქედან გამომდინარე, ყოველთვის რომ ამბობ, უნდა გაიაროს პაციენტმა. ყველანაირად, ნახეთ, როდესაც ორგანოთა ტრანსპლანტაციაზე ვსაუბრობ, სხვა ორგანოების, ეს სიცოცხლესთან შეუსაბამობაზე მივდივართ, ხო? და აქ მივდივართ იმაზე, რომ მე ახალ სიცოცხლეს ვაჩენ და ამისთვის ვიკეთებ ამას. რამდენად მიიღირს მე ემოციურად და ფიზიკურადაც, ხო? ძალიან დიდი რამ არის ოპერაცია. რისკების გარდა. რისკების გარდა, რა თქმა უნდა, ოპერაცია, ჩარევა. Კი ბატონო, ეს ყველაფერი გადაიტანა, მაგრამ ნახეთ, მაინც მივედით სუროგაციამდე, ხო? ანუ ხშირ შემთხვევაში, როდესაც მეკითხებიან, რომ იცით რა, მე ეს მინდა. მეუბნები, რამდენად გიღირთ იმ ქვეყანაში, სადაც ეს დაშვებულია და სუროგატი შეგიძლია აიყვანოთ. რატომ უნდა გარისკოთ, თუნდაც თქვენ ჯანმრთელობით იმუნოსუპრესიით. ბევრი რამ არის, ხო? ვირუსია, პრობლემა, იმუნოსუპრესიას თავისი ის მოაქვს. ყველაფერზე წამსვლელია ქალი დედობისთვის. აი მართლა ესეა. Da, minda, nu gândi să ne fie unicaluri. Unari rat să aici marto dedas. Ei, cals. Ai ies rom gamos să dos de dopi șecrit neba, dar le-am nici nelovania, dar n-am tu la tesari scali, rom să sunt de dedoba, o la perze am sluli. Deși să vă amisat, meci să le-am minda rom, pe urmă am să-i rascot și eu, să-l duc să apire pentru operația asta, e operația gama, că tot da. Nu, medă vata Nicola Saraului, activ urat, chartul lui Vartam Speroși, da, cu a interesat, da, au interesat, mă plec, da, ar să-l spațiem, da, birom lipsat, da, am zis că a ketebe, da, tu gama ketebe, tu talent de seama, am depit, gama ketebe, da, cartul ăla și. Aș lua sus, ca da, ne-am spus, da, nu, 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 ავი ქალბატონის შესახებ, რომელსაც ძალიან უნდა დედობა. 23 ჯერ უკვე სადა ხელოვნური გზით, ასე ვთქვათ, მიიღო შედეგი და რა ეტაპზეა ახლა მისი დედობის პერსპექტივა, სწორედ ამას ნახავ ჩვენი ვიდეოს დასაწყისში. Пациентка მოყვარდა ჩვენ 19-დან დანიაში ცხოვრობს. Იქ აქვს გადანერგილი საშვილოსნო, დედამისმა მისცა ეს საშვილოსნო, სისხლდენის შემდეგ ამოუღეს, გაუკეთდა ბევრი ინვიტრო განაყოფიერება, ბევრი ჩატარებული პუნქცია იქ დანიაში, ემბრიონის გადატანა 20-ზე მეტი, არც ერთმა ემბრიონმა არ მისცა ორსულობა. მის შემდეგ გადაწყვიტეს, რომ საქართველოში ჩამოსულიყვნენ იმისთვის, რომ სუროგაციის პროგრამა ჩაეტარებინათ. ყველაფერი თავისი არის, თავის კვერცხუჩედი სპერმატოზოიდი, თავისი ემბრიონი, ასე ვთქვათ, და მერე სუროგატ დედაში უნდა გადაგვეტანა ეს ემბრიონი. Ეს იმას ნიშნავს, რომ მათი ბიოლოგიური მასალა, მათი ბიოლოგიური შვილი უბრალოდ ატარებს სხვა ქალბატონი. ჩავატარეთ სტიმულაცია, პუნქცია იყო საკმაოდ რთული, იმიტომ რომ გადანერგილი საშვილოსნოს შემდეგ ანატომია იყო შეცვლილი, მოკლე საშო ჰქონდა და ვაგინალურად ვერ მივწვდით ჩვენ მაგ საკვერცხლებს და მოგვიწია ტრანსაბდომინალურად ზევიდან გაკეთება პუნქციის. Იქიდან გამომდინარე, რომ საკმაოდ რთული იყო ტექნიკურად ეს ფუნქცია, ჩვენ თხოვეთ ჩვენს ქირურგს ნიკოლოზ სარაულს, რომ ჩვენ დაგხმარებოდა. ვინაიდან გადანერგილი იყო საშვილოსნო, ჩემი ჩართულობა როგორც ქირურგის ჩართულობა განაპირობა ამან. კოლეგებთან ერთად ყველა შესაძლო გართულებები გავიარეთ და შესაბამისად მოემზადეთ. რის შემდგომაც დაიგეგმა საოპერაციოში აღნიშნული მანიპულაცია. Transabdominaluri, anu muțlis țina kedlidan, mohta, sakorțheptan, specialuri, gadam cu anisa, da nevsi sa șalobit, misla, anu da ageba, folikuluri sitris. Funcție și mtec mi-e vegetar, mtec cu arțho gerede, da, ahuti embrioni ca izarda. აღსანიშნავია კიდევ ერთხელ ის, რომ ეს მოხდა პირველად საქართველოში გადანერგილ საშვილოსნოზე, აღნიშნულმა მანიპულაციამ ჩაიარა წარმატებით გართულებების გარეშე. Ჩვენ ვზდით ემბრიონს მეხუთე დღემდე ბლასტოციტის სტადიამდე, რაც არ მოხდა დანიაში. Იქ სამდღიანი ემბრიონები გადაგქონდათ, რადგან იხდის მაგ პროგრამას სახელმწიფო და თვლის, რომ უფრო იაფია სახელმწიფოსთვის სამდღიანი ემბრიონის გადატანა. Აქედან გამომდინარე, რომ ჩვენ გვაქვს ხუთი ემბრიონი, გენეტიკაზე გაეგზავნა ეს ემბრიონები, როდესაც მოვა პასუხი გენეტიკური, თუ იქნება ბევრი რაოდენობა ემბრიონის, ჩვენ შევთავაზეთ პაციენტს, რომ ერთი ემბრიონი მაინც მასთან გადავიტანოთ საშვილოსნოში, თუ არ დადგა ორსულობა, მაგ შემთხვევაში უკვე სურაგატი გადასმენთ.
ნახეთ, ეს წარმატებული ასე ვთქვათ, манипуляციები, რომელიც ჩატარდა კლინიკა GGRC-ში და ახლა გავაგრძელოთ საუბარი ისევ საშვილოსნოს გადანერგვის ასე ვთქვათ ამ ოპერაციაზე და რა ხდება გადანერგვის შემდეგ, ამაზე ვისაუბროთ. გადანერგვის შემდეგ უნდა რა თქმა უნდა თვითონ ეს კუნთოვანი ორგანო ისე მოიქცეს, რომ ყველა ჰორმონალური ასპექტი ქალის ორგანიზმში რაც ხდება practiculat masși, samizne organo, iqo sašvilosno. Da, realurat unda menstruirebdes kali, unda qvela misi funkcija agadginos srulat da tu chven shegvitslia sašvilosnos aghdgena menopauzis shemtkhovashi da misi gadaqvana im periodshi rom is iqos orsulobis tarebeli, ase vtkvat, rogorc tundats im 58 წლის 60 წლის ქალბატონებთან. Gadanerkel sašvilosnosats unda khondes is funkcija aghdgenili srulat, unda izrdebodes endometriomi da mzat unda iqos imistvis rom man miigos embrioni. Ari am shemtkhovashi sašvilosnos gadanerkvis tvalsazrisit ragatsa asakobrivi ნიშნები, უფრო სწორად. Ну, რა თქმა უნდა, საშვილოსნოს გადანერგვა ალბათ უნდა იმ ადამიანებს, ვისაც საკვერცხე ფუნქციონირებს, ვისაც აქვს საკუთარ გენეტიკური მასალა ძირითად შემთხვევაში. Აქ საუბარია ალბათ უფრო როკიტანსკის სინდრომზე, სადაც არსებობს ორივე საკვერცხე, აბსოლუტურად ჯანმრთელი კვერცხუჭრადები აქვს ასეთ ქალბატონებს და არ აქვს საშვილოსნო, თუმცა ვისაუბრეთ იმაზე, რომ ძალიან რთულია ასეთი სინდრომის დროს გადანერგვა, რადგან იქ დარღვეული ანატომიური თავისებურებებია, მაგრამ am სიცოცხლის შემთხვევაშიც კი გადანერგვა ჩატარებულია და წარმატებით ჩატარებულია შესაბამისად ასეთ პაციენტებსაც შეუძლიათ საკუთარი გენეტიკური შვილის საკუთარი საშვილოსნო ეს ანუ თვითონ ქირურგია დაუშვათ ანუ ამოიღე გაყინე და მე ხდება გადანერგვა თუ ორსა ოპერაციო და ამოიღე და გადანერგე ამოიღე არ გაყინე არ გადანერგე ამოიღე გადანერგე ხო ანუ ორივე ის მიდის ანუ ორი პარალელური ოპერაცია მიმდინარეობს. პარალელური ოპერაცია. საინტერესოა გავლენა თუ აქვს სხვა ორგანოებზე ამის გადანერგვა, სასშვილოსნოს გადანერგვა. იცით ზოგადად როგორ გითხრათ, იმ შემთხვევაში, როდესაც საშვილოსნო არსებობდა ამ ქალბატონთან და დაკარგა საშვილოსნო, მაგ შემთხვევაში ალბათ ნაკლებად პრობლემური იქნება, მაგრამ როცა არ არსებობს, იქ ანატომიურადაც სხვაგვარად არის ორგანო გამოყალიბებული, რა თქმა უნდა. და გამოთავისუფლება შესაბამისად აქ მთელი გუნდი მუშაობს, ანუ უროლოგიც, ასე ვთქვათ, ზოგადი ქირურგიც, მიკროქირურგიც, გინეკოლოგიც, რა თქმა უნდა და ყველაფერი ეს უნდა განიხილონ, ხო? მაგრამ როდესაც არსებობდა საშვილოსნო დაკარგა ქალმა და შემდგომ ხდება განანერგვა, აქ უკვე უფრო მარტივად არის, იქიდან გამომდინარე, რომ ეს ყველაფერი ისედაც არსებობდა და შესაბამისად ნაკლები პრობლემა იქნება, რა თქმა უნდა, ჩვენთვისაც მისაღებია უფრო ესეთი შემთხვევები, ვიდრე დაუშვათ გენეტიკური ანომალიების დაუშვათ გაკეთება, იმიტომ რომ ამასაც საკმაოდ დიდი პრობლემა აქვს. ესე იგი, ამ კონკრეტული ქალბატონის ისტორიიდან გამომდინარე, სათუო ასე ვთქვათ, ხო, დაორსულების საკითხი, მაგრამ საინტერესოა მსოფლიო პრაქტიკა რას გეუბნება, დაუშვათ გადანერგილი საშვილოსნო. ანუ უკვე სტატიები წამოვიდა, ანუ რა შედეგები აქვს. კი, და რა შეღავათია ეს პაციენტისთვის? შეღავათი არის პაციენტისთვის ის, რომ დაუშვათ თვითონაჩენს შვილს. ბავშვები დაბადებულია უკვე. სიკვდილიანობის რისკი? იცით რა არის? ქონიათ? არ ქონილა, რაც გაჩნდა, ანუ მშობიარობა დასრულდა ცოცხალ შობადობით. არა, მე ვიძახი, მე ვიძახი დონორზე, ანუ ვისაც გადაუნერგეს იმაძე, რაღაც აგრესიული. არ ყოფილა პრობლემა, უბრალოდ, ანუ არის შემთხვევები, როდესაც მშობიარა და მოშორა, ხო, მაგრამ არის შემთხვევები მშობიარა და მოშორა. კიდე მეორე მშობიარობის ტიტულს დაემ. შესაბამისად, ანუ ჯერჯერობით ესეც არ არის დიდი პრაქტიკა, ხო, როგორც 2012 წლიდან დიდი ხანი არ არის გასული, შესაბამისად აქედან გამომდინარე, ჯერ კიდევ მაინც ექსპერიმენტულად ითვლება, თუმცა ვინც თანახმა ამ ოპერაციაზე, ალბათ მას ეს უღირს. ყოველთვის უნდა ვესაუბროთ პაციენტს იმისთვის, რომ ნახეთ, ყოველთვის როცა მოდის პაციენტი და უნდა რაიმე უნდა იცოდეს მან რისი საშუალება გაქვს, რა პროცენტში და ანუ არ უნდა ჩავთვალოთ, რომ ეს მისთვის არ არის საინტერესო. თვითონ უნდა იმიღოს გადაწყვეტილება, მით უმეტეს ნახეთ, როდესაც კარდიოქირურგიას ეხება, იქ მე მგონი გადაწყვეტილებას ყველა შემთხვევაში ექიმი ეუბნება, რომ ეს შეჭირდება და მან უნდა იცოდეს, რომ ეს მისი სიცოცხლისთვის არის აუცილებელი. როცა ჩემთან მოდის პაციენტი, ნახეთ, ჩემთან მოდის ჯანმრთელი პაციენტი. მე უნდა გაუშვა ის უბრალოდ ბედნიერი დედა.
Akedan gamomdinare, mi arunda gaushva, rogoc davadebuli kali. Da sul veobnebi, ro chemtan bevri riski arsebobs imisa, girs tu ara daushvat, amis gaketeba imistvis rom shen shveli gaachina. Da bolos, bedniri dedoba, da dedobis sikharuli una usro, qvela kalbatons visats unda gaxtes. Deda mshobeli da am bedniirebit gaagzelos tavis tskhoreba da sasrul shedeks usureb rogoc patsients aseve, ratkoma unda ekipis.